მოგესალმებით მეგობრებო ყველას. დღეს ჩვენთან გერმანიაში ძალიან ცუდი ამინდია გარეთ. ქარია, წვიმს და ძალიან ძალიან ძლიერი ქარია, ისეთი რომ ხეებს ტოტებს ამტროებს, ამიტომ სამწუხაროდ მიუხედავად შაბათი დღისა, შეუძლებელი იყო გარეთ გასვლა და რაღაცის გადაღება და თქვენთვის ჩვენება. ამიტომ გადავწყვიტე, თქვენთვის მეჩვენებია ეგრეთ წოდებული action კამერა, როგორც მას ეძახიან, GoPro. ძალიან ბევრმა ადამიანმა დაწერა ბოლო პერიოდის განმავლობაში, ნახე კომენტარებში, რომ დაწერე თუ რა კამერით იღებო, ზოგმა დაწერა სხვა კამერა შეიძინე, რომ ხარისხი უკეთესი გახადოო და ასე შემდეგ. ამიტომ გადავწყვიტე, დღეს თქვენთვის მეჩვენებია თუ რითი ვიღებ მე, მიუხედავად იმისა, რომ ჩემს გადაღებაში და ვიდეოებში არაფერი განსაკუთრებული ისეთი არ არის, არც მონტაჟი და რა ვიცი, დიდად ახლა რაღაც ისე არ გამოირჩევა. მაგრამ ყოველ შემთხვევაში გადავწყვიტე, გაჩვენოთ და უბრალოდ ჩემი აზრი გაგიზიაროთ, იმიტომ რომ მე ნეიტრალური ვარ ამ საკითხში, კამერებში და მონტაჟში და ასე შემდეგ არ ვერკვევი დიდად და ამიტომ დაახლოებით უკვე ერთი თვე არის, ალბათ არც კი, რაც ეს კამერა შევიძინე GoPro და გაგიზიარებთ ჩემს მოსაზრებას ამასთან დაკავშირებით, თუ რა ღირს გერმანიაში, რაში რა გადავიხადე და რა მომწონს, რა არ მომწონს და საერთოდ ღირს თუ არა, რას ვფიქრობ მე ამასთან დაკავშირებით. უბრალოდ მოკლე მიმოხილვას გავაკეთებ არაპროფესიონალის თვალით, როგორც ვთქვი, იმიტომ რომ მე არც კარგს ვიტყვი და არც ცუდს, ისა რა, კარგს ვიტყვი რა, არ დავმალავ ამის არც მინუსებს და არც პლუსებს. მოკლედ აქამდე ჩემი ვიდეოები ყველა, როგორც ვთქვი წინა ვიდეოებშიც ისე, ყველა გადაღებული იყო Galaxy S9-ი. ამ წუთასაც Galaxy S9-ი ვიღებ, რომლითაც მე ძალიან კმაყოფილი ვიყავი მისი გადაღებით, არანაირ ისეთ რაღაც ფერების კარგვას ან რაღაცა ხარისხს არ უჩიოდი. მაგრამ დამჭირდა ასე რომ ვთქვათ, რაღაცა კამერის შეძენა. მე მაქვს ასევე დიდი პროფესიონალური კამერა, ის რა ქვია, აი ჩვეულებრივი ფოტოაპარატები, როგორიც არის ისე Canon-ის, მაგრამ სამწუხაროდ დამეთანხმებით, რომ იმით ახლა ვერსად ვერაფერს ვერ გადაიღებ. თუ ოთახში იღებ, რაღაცა სტუდიური რაღაც გადაღებები გაქვს, ან რაღაც, კი ბატონო, მაგრამ ისე ვერაფერს ვერ გადაიღებ. იმ ხელა კამერას ვერ ატრავ ახლა ქუჩაში და რაღაც ისეთ ადგილებში. ამიტომ ჩემთვის ყველაზე მისაღები იყო მე არჩევანის გაკეთება მინდოდა ან GoPro-სა და Sony-ის action კამერები, რომელიც არის იმათ შორის. მაგრამ რატომღაც, რა ვიცი, GoPro-ზე შევაჩერე ჩემი ის, რა ქვია, მაგას არჩევანი და ყურადღება, ასე რომ ვთქვათ, და გადავწყვიტე შემეძინა GoPro. ძალიან ბევრი ვიფიქრე, რომელი GoPro მეყიდა ინტერნეტში, სხვა ვიდეოებსაც უყურე, უკვე მილიონობით ვიდეოა მასთან დაკავშირებით. როგორც ხვები ამბობენ რა პროფესიონალები, ეს ყველაზე ახალი GoPro არის, ეხა GoPro 9, ასევე GoPro 8, GoPro 7 და 6-იც, ანუ გადაღების ხარისხით ერთმანეთს შორს არ გაექცევა, როგორც ხვები ამბობენ და მეც რო ნახე ვიდეოები, ნამდვილად ასეა. ისინი ბევრად უფრო იაფიღირს ამაზე, მაგრამ ხარისხი ფაქტიურად იმისი ძალიან კარგია. უბრალოდ ამას რაღაცეები დაემატა, ოდნავ თითქოს ფუნქციონალი ცოტათი რაღაცა მეტი რაღაცეები აქვს, ამიტომ ბევრად დიდად რო გითხარით, ისე ვერ ვერკვევი ამაში და გადავწყვიტე პირდაპირ უცებ მეყიდა, მეტი გადამეხადა, მეყიდა ახალი მოდელი და შემდეგ გადამეღო ამით ვიდეოები. ეხლა ბევრი რო არ ვილაპარაკო და თავი რო არ შეგაწყინოთ, რა ღირს საერთოდ ეს, ის რა ქვია, მაგას ეს კამერა. ყიდულობთ ამას ზუსტად, აი ასე ჩასადებში არის, აი ამ ჩასადებში საკმაოდ ისე კარგი ხარისხის არის ყველაფერი. გახსნით, შიგნით გხვდებათ თვითონ GoPro, შიგნით დევს აი ეს ერთი ცალი GoPro სამაგრი, ოღონდ რაზე უნდა დაამაგროთ, არ ვიცი, არაფერი არ მოყვება. ორიგინალი GoPro სამაგრი, აი ასეთი, თავისი ესე ჩვეულებრივად, როგორც ყველა GoPro-ზე ისე იხსნება და მოყვება აი ეს სატენი კაბელი. თვითონ სატენიც კი არ მოყვება, ეხა დენში ჩასართავ, უბრალოდ ეს კაბელი. შეგიძლიათ ეს შეიძინოთ GoPro-ს საიტზე და ნახე, მე 380 ევრო ღირდა, მაგრამ სამწუხაროდ შემდეგ უნდა შეიძინოთ, შეიძინოთ კი არა, ამ 380 ევროში შედის, ანუ როგორც iCloud-ი არის რა, და ინახავთ თქვენს მონაცემებს, მონაცემები რა, მასალებს რა, თქვენს გადაღებულ მასალებს, ვიდეო მასალებს და ფოტო მასალებს, როგორც ატვირთავთ, ეს ულიმიტო რაოდენობით გეძლეოდა, ანუ გიგაბაიტი არ იყო რაღაც შეზღუდული, ულიმიტო, რასაც გადაიღებთ შეგეძლო აგეტვირთა და კიდევ მოყვება 1-2 რამ ასე დამატებითი, სამაგრი, ხელში დასაჭერი,
380 ევროში, მაგრამ მე გადავწყვიტე, რომ იქიდან გამომეწერა, უკვე მიუყევი გამოწერას, თანხა უნდა გადამეხადა და შემდეგ, აი მაგრამ რატომ არ ვიყიდე და რას უნდა მიაქციოთ ყურადღება? თუ თქვენ შემდეგ არ შეწყვეთ ხელშეკრულებას 50 ევრო უნდა იხადოთ ყოველ თვეში, ანუ მომავალ წელს, კიდევ შემდეგ წელს და ასე შემდეგ უნდა იხადოთ სულ და სამწუხაროდ მე ძალიან ცუდი გამოცდილება მაქვს გერმანიაში ხელშეკრულებების შეწყვეტის, ამიტომ ჩემი არჩევანი შევაჩერე მედია მარკეტზე და აქვე ჩემთან ქალაქში მედია მარკეტში შევუკვეთე, მერჩივნა უცებ გადამეხადა თანხა და რა ღირს ახლა მოკლედ ეს GoPro. GoPro ღირს ზუსტად 429 ევრო და 99 ცენტი. 430 ევრო და 430 ევროში, აი რაც გაჩვენეთ, აი ეს არის შიგნით. მაგრამ ამ 430 ევროს გადახდის შემთხვევაში თქვენ არ გეგონოთ, რომ თქვენ უცებ ჩართავთ კამერას და გადაღებას დაიწყებთ და უკვე შეძლებთ რა გადაღებას ვიდეოებისას. არა, სამწუხაროდ ვერ გადაიღებთ, იმიტომ რომ GoPro-ს თავისი მეხსიერება არ აქვს და არის შიგნით ჩიპი. ჩიპის გარეშე GoPro ვერ გადაიღებს. ამიტომ გადავწყვიტე ჩიპი შემეძინა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ისე ვერ იღებს როგორც გითხარით. ჩიპზეც რა ვიცი, უნდა გადაწყვიტოთ, არის 32-იანები, 64-იანები, როგორც ყველა რა და თვითონ GoPro-ს ჩიპი, რომელიც არის ეს SanDisk-ის იმას, რა ქვია, ფირმის დისკებს უკეთებს GoPro იმას რეკომენდაციას თუ რა ვიცი რა, მოკლედ ეს მოყვება ორიგინალსაც საიტიდან რომ გამოიწერთ. და მე გადავწყვიტე, მეყიდა 128 გიგაბაიტიანი ჩიპი. შეიძლება ეს რაღაც წარმოუდგენლად დიდი არ არის, მაგრამ ჩემთვის საკმარისია. ეხლა მე აქ არ დავაგროვებ რაღაც დიდ რაოდენობას ვიდეოებისას, ამიტომ 128-იანი ჩავთვალე, რომ მე საკმაოდ მაკმაყოფილებს რა. ასევე ეს ერთადერთი რაღაც კიდევ რაც მოყვება, ეს არის თავისი ეს ელემენტი მოყვება. და ანუ რა გამოდის რა, 430 ევრო კამერაში უნდა გადაიხადოთ და ამ SanDisk-ის 128 გიგაბაიტიან ჩიპში გადავიხადე 24 ევრო რა, ასე რომ ვთქვათ 24 ევრო გადავიხადე. და უკვე შეძლებთ რა გადაღებას. მაგრამ სამწუხაროდ არაფერი არ აქვს, არც ცხელში დასაჭერი, არც რამეზე მისამაგრებელი, არც არაფერი, ამიტომ რაღაცის ყიდვა გიწევთ. ცალცალკე ეს ყველაფერი აქ გერმანიაში ძალიან ძვირია. ჩინეთიდან კი გამოვიწერდი, მაგრამ არ მინდოდა დიდი ხანი დავლოდებოდი, ამიტომ საკმაოდ კარგი ის რაღაც შემოთავაზება აქვს იმას მედია მარკეტს და 30 ევროში აქვთ აი ასეთი ნაკრები, ეხლავე გაჩვენებთ. აი ასეთი ყუთი არის 30 ევროში, სადაც უამრავი რამ დევს GoPro-ს სამაგრები რა და აქსესუარები, რომლის გამოყენება შეგიძლიათ რა მომავალში. ასეთი ჩანთა არის რაღაც ერთ ჩასადები, საკმაოდ კარგი. ესეც ყველაფერი კარგი ხარისხის არის, არაფერი არაა ისეთი რაღაცა ცუდი ხარისხის. ეს არის მკერდზე დასამაგრებელი, მთლიანად ასე როგორც ჩანთას გადაიკიდებთ, ისე გაიკეთებთ. ამაზე დაამაგრებთ ჩვეულებრივად კამერას და ველოსიპედით მე რო ვიდეოები გადავიღე რა ველოსიპედ, სადაც მივდიოდი, ყველგან ამით არის გადაღებული. იმიტომ რომ ჩემი საზრით ამით გადაღებული რას ნიშნავს, თვითონ ამ სამაგრზე მქონდა დამაგრებული GoPro და ისეა გადაღებული. მოყვება ამას ამ 30 ევროში კიდევ ასეთი რაღაც, ეს საათი ვიდგასაკეთებელი, ვინც ასე ხელზე იკეთებს კამერას და გადაიღებს, არ ვიცი, შეიძლება ვინმეს დაჭირდეს, მე არ მჭირდება მსგავსი რაღაც. მოყვება ესე კამერის სამაგრი, რომ არ დაგივარდეთ ხელიდან და აი ასე სხვადასხვა ნაირი ძალიან ბევრი რამ, აი ასეთი რაღაცეები. მოყვება ჩვეულებრივი კამერის ასე დასაკავებელი, თუ გჭირდებათ მაგალითად ამ შემთხვევაში, ამას ფეხები არ აქვს რომ გაიშალოს. მოყვება ველოსიპედზე და სამაგრებელი, მაგრამ სამწუხაროდ ყველა ველოსიპედის საჭესე ამას ვერ დაამაგრებთ, იმიტომ რომ შეიძლება ასე გექნეთ და სამაგრებელი და გადამყვანები. მოყვება რომ ანუ ეს შემოატრიალოთ და პირიქით დადგეს შემდეგ. ეს მოყვება, თავზე გასაკეთებელი მოყვება, მანქანის რემონტის დროს რამოდენიმე ვიდეო რომ დავდე ბოლოს, ამით არის გადაღებული ამ სამაგრით. ასევე ესე დასაწებებლები მოყვება, სადაც გინდა დააწებებთ ამას. არის ასევე ეს სხვადასხვა ნაირები, ეს დასაწებებლები. აი ხედავთ, ეს ცოტა დახრილი ეს არის, ანუ კასკაზე რომ დააწებოთ რა ჩაფხუტზე იმისთვის. კიდევ აი ასეთი 1000 ნაირი რაღაც სხვადასხვა ნაირი სამაგრები რა. სხვადასხვა ნაირი სამაგრები. ასევე იმ ჩიპს მოყვებოდა ეს გადამყვანიც, რომ მასში ჩაარჯოთ და შემდეგ შეძლოთ კომპიუტერში გადატანა მონაცემების. მოყვება ასეთი რაღაცაც არის, შეიძლება თქვენ იცოდეთ, რისია მე ვერ გავიგე ეს რა ფუნქცია აკისრი ამას, ან ინტერნეტშიც ვერ ვნახე რა, ვერც სურათები, ვერც ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით. და აი ასეთ სხვადასხვა გადამყვანები, აი მაგალითად ეს ველოსიპედის საჭე, თუ ასე ამაგრებთ, მაშინ შეგიძლიათ
ეს ასე ჩასვა და კამერა უკვე სწორად გამოვა. ესე ბევრნაირი 30 ევროში, მაგრამ ნახეთ ახლა გონია რომ თითქმის ყველაფერი გაქვს და არაფერი არ გჭირდება, მაგრამ სამწუხაროდ ასე არ არის. ეს ყველაფერი არ ყოფნის, იმიტომ რომ აქ რა არ არის ახლა კიდევ რა გაკლია. გაკლია მანქანის სამაგრე, მისაწებებელი მაგათად მანქანის შუშაზე, რომლებიც მე შეუკვეთე მაგალითად ჩინეთიდან და ჩამოვიდა გუშინ. კიდევ ერთი რაღაც უნდა ჩამოვიდეს სამფეხზე ასე დასამაგრებელი, რასადმე დასადგმელი. და ასევე ამის დასაწებებელი ამ GoPro-სთვის, ამაზე დასაწებებელი აქაც დამცავი და აქაც დამცავი. ანუ ეხლა უცებ რო გითხრათ ფასები, ესენი გითხარით უკვე პლუს ეს 30 ევრო და გამოვიდა რომ აი ამ დიდ ჩანთაში, ამ რაღაც აქსესუარებში, აი ამ თვითონ GoPro-ში და GoPro-ს აი ამ იმაში 128 გიგაბაიტიან ბარათში 184 ევრო გადავიხადე რა გამოდის. მე ვფიქრობ რომ საკმაოდ ისე ძვირია რა. კი, კარგი კამერაა, ძალიან მაგარია, მაგრამ საკმაოდ ძვირია რა ფასი. ასევე აი ეს გამოვიწერე, არ მახსოვს 4 თუ 5 ევრო ღირდა დასაწებებელი შუშის. ასევე აი ესეთი რაღაცაც არ მოყვებოდა იმ აქსესუარებში, ეს შტატივზე დასამაგრებლად რო დაავინტო ასე ამ რეზბით. ასეთი რაღაც კიდევ როდისა დაგჭირდება ვერ გაიგებ რა, ზოგჯერ დასამაგრებელია ეს, მაგალითად კარგი არის ჩანთა თუ გიკეთია და ჩანთაზე აქ ამაზე ასე უცებ გაუკეთებ რა და საკმაოდ ისე ძლიერია რომ არ ჩამოვარდეს კამერა. კიდევ დამცავი გამოვიწერე ასევე, აი ეს ჩასადები რო გადადო GoPro ამაში და სხვათა შორის ძალიან გამიკვირდა ამაში 4 თუ 5 ევრო გადავიხადე ამაში და ძალიან ძალიან კარგი ხარისხის აი ქსიამონებს რა ხელს რო კიდევ არ არის რაღაცა ნაგავი, იმიტომ რომ რამოდენიმეჯერ მე გამივარდა უკვე ხელიდან მოვასწარე დაგდება ძირს, არა აქვს არანაირი ნაკაწრი, მაგრამ გამივარდა ხელიდან და ამიტომ გადავწყვიტე რომ არ დაილეწოს. აი ასეთი ჩასადები მეყიდა და აი ნახავთ ახლა როგორაც იდება. რა ვიცი, ვისაც გაინტერესებთ უბრალოდ თორე ზოგი შეიძლება საერთოდ არ დაგაინტერესოთ და ამიტომ გადავწყვიტე ჩაწერა ვიდეოს. აი ასეთი, მაგრამ სამწუხაროდ ცოტა უფრო მძიმე ხდება უკვე და ასევე ცოტა დიდი ხდება ზომით. და საერთოდ ამის ყიდვა, იმიტომ გადავწყვიტე GoPro-სი რომ მაღაზიებში როდესაც შედიხარ, თქვა და აი რაღაც სახელოს ისა ხელსაწყოების მაღაზიე რო გადავიღე ორი დღის წინ, იქაც ამით გადავიღე. ან სხვა მაღაზიები იქნება, ველოსიპედის მაღაზიები რაღაც და საერთოდ ისეთ ხალხმრავალ ადგილებში, სადაც არ გინდა რომ ძალიან ტელეფონით იღო და რაღაცა დიდი კამერით, ამიტომ შევაჩერე მე ჩემი არჩევანი GoPro-ზე, რომ პატარა მოსახერხებელია და შეიძლება კომფორტულად გადაიღო. ამას ასევე აი ეს მოყვება დასამაგრებელი და რაც ყველაზე კარგია, დატენვის დროს ამოსაღები არ არის აქედან ყოველ წამს და შეიძლება აი ასე გააღო, დატენო ჩვეულებრივად და დახურო. მოკლედ ეს ძალიან მომეწონა. ასევე ამას მოყვებოდა ასე საწმენდი. და კიდევ ერთი ძალიან საინტერესო და კარგი რამ, GoPro-ს აი ეს ელემენტი მე ახლა დიდად არ შემიმოწმებია და არ გამიტესტავს, მაგრამ რაც მე ამას შევხედე და შევამჩნიე, დაახლოებით შეუძლია 1 საათი გადაიღო, შეიძლება საათზე მეტიც გადაიღო საათნახევარიც, მაგრამ ცოტა ის არ უყვარს რა მე რაც შევამჩნიე, რომ თამაშობ რა ამით, ანუ შეხედი უყურებ შენს გადაღებულ ვიდეოებს და ასე შემდეგ, ასეთი რაღაცეები საკმაოდ ისე სწრაფად ჯდება ხოლმე რა, თუ იღებთ მაშინ არა, მაგრამ აი ასე რაღაც ცოტა რაღაც გამორთე ჩართე რაღაცა შეხედე, საკმაოდ სწრაფად ჯდება. ამიტომ ახლა 1 ელემენტით მე უბრალოდ ამით რავის ვერაფერს ვერ გადავიღებდი, იმიტომ რომ მე ვაპირებ წავიდე ახლა მაგალითად ყველა იმაში მუზეუმში გაჩვენოთ თქვენ ეს მუზეუმები და შეუძლებელია უბრალოდ იქ ტელეფონით გადაღება ან რაღაცა ისეთი კამერით და ან ამის ერთი ელემენტით უბრალოდ, ამიტომ აი ეს ტელესინის ფირმის მე ინტერნეტში ვნახე რომ ყველა კმაყოფილია, ყველა აკეთებს ამ ფირმას, ეს ტელესინი GoPro-სთვის აკეთებს რაღაცებს როგორც შევხედე და აი ესეთ ჩასადებში, აი ესეთ კოხტალ ამას ჩასადებში დევს 3 ელემენტი GoPro-სი, არა ორიგინალია, მაგრამ ორიგინალთან მაქსიმალურად მიახლოებული არის, იგივე სიმძლავრით. ზუსტად იგივე სიმძლავრით 3 ელემენტი და ეს ღირს ესეც AliExpress-იდან გამოიწერე, ესეც დღეს მოვიდა და 35 ევრო ღირს აი ამ ჩასადებიანად მთლიანად ეს. ანუ ამასაც რო დატენი სამივეს, იქაც გაქვს ელემენტი, უკვე 4 ელემენტი გაქვს და 4 ელემენტით რო ხარ უკვე არსად არ შეგეშინდება მაგალითად რომ
რაღაც დარჩე ის ელემენტის გარეშე და ვერ გადაიღო. იმიტომ რომ მე სადაც ვაპირებ ეხა წასვლაზე თქვენთვის მუზეუმების ჩვენებას, ეხა ჩემს სახლთან არავინ არ მოწევს მუზეუმზე. ზოგი მიუნხენშია, ზოგი შტუტგარტშია, ზოგი ზინსაიმშია, შპაიერშია და რა ვიცი სად არ არის და ძალიან შორია და უნდა გავიარო 200-300 კილომეტრი და ასე შემდეგ და ამიტომ ამ სიშორებზე ხა რო წავიდე და მეთანხმებით ალბათ და იქ დამიჯდეს კამერა და ვერაფერი ვერ გადავიღო, ცოტა ისე უსიამოვნო რაღაცა არის რა, ამიტომ მოვიმარაგე ეს ელემენტები რა. ასევე მოყვებოდ ამას ეს დამტენი კაბელიც შეაერთებ და ეგრევე გაჩვენებს ამ იმის რა ქვია ელემენტების მდგომარეობას, თუ როგორ არის დატენილი. თავიდან ეს წითელი იყო, ეხა მე უკვე დავტენე, შემდეგ აი ესეთ ფერში გადადის უკვე ყვითელში, რომ უკვე ნახევრად დატენილია, ხოლო მწვანეები უკვე იცი რომ დატენილია ბოლომდე. და უკვე იმედიანად ხარ, სადღაც რომ მიდიხარ, თან სამივე ერთდროულად იტენება, დროშიც უკვე ისა შეზღუდული არ ახარ. სწრაფად თუ შეზღუდული ხარ, უფრო სწორად სწრაფად დატენი და წახვალ შენ საქმეზე. ხოლო დანარჩენი ახლა გეტყვით ამის პლუსები მე უცებ რაც მომეწონა ამ პერიოდის განმავლობაში. ხა ჯერ ესეც არ ამიძვრია, იმიტომ რომ მოვა ამ დღეებში ეს დამცავით რომ დავაკრა. რა მომწონს და მინუსებსაც გეტყვით, რა არ მომეწონა, ეხა უცებ. პირველი, გირჩევთ საერთოდ ყველას, რომ სანამ GoPro-ზე ფიქრს დაიწყებთ, რომ GoPro იყიდოთ და ამით გადაიღოთ, სჯობს რომ, რა ვიცი, გადაწყვიტოთ ჯერ კომპიუტერის პრობლემა მოაგვაროთ რა. იმიტომ რომ საკმაოდ ისეთი მაღალი ხარისხის ვიდეოებს იღებს, ბევრი გიგაბაიტი არის უცებ ვიდეო, ძალიან დიდ იმაზე ადის მეხსიერებაზე, ასე რომ ვთქვათ, და შემდეგ მისი გადატანა არ გაგიჭირდებათ გადაიტანთ რა უპრობლემოდ იმაში კომპიუტერში, მაგრამ უკვე მონტაჟის პროგრამაში რომ შეგაქვთ უკვე შტერდება რა კომპიუტერი და ვეღარ ქაჩავს. ამიტომ საკმაოდ ისეთ კარგ მონაცემებს მოითხოვს იმისას კომპიუტერისას. შეიძლება ვიღაც არ დამეთანხმოს, ვინც მოკლე ვიდეოებს იღებს, მაგრამ უკვე ვიდეო 9 საათზე რო ადის ან რაღაც და ნაწილებად არის დასაჭრელი და შესატანი, უკვე შტერდება რა ისეთი კარგი მონაცემები თუ არ აქვს ისეთი კომპიუტერი. ახ 4K-ს გადაღების ფუნქციაც აქვს, 5K-ს გადაღების ფუნქციაც აქვს და მოკლედ ბევრი ფუნქციები აქვს. ასევე სტაბილიზაციის სხვადასხვა ფუნქციები აქვს. შეგიძლია სტაბილიზაცია ჩაურთოთ და აი ველოსიპედით როდესაც მიდიხართ უსწორმასწორო გზებზე ან დარბიხართ ისე ან მოძრაობთ რაღაც, ეს არ თამაშობდეს იქნება თვითონ კადრი. აქვს ბევრნაირი სხვადასხვა სტაბილიზაცია, ისეთი გეგონება ზოგი რელსებზე არის გადაღებული, იმ დონეზე ის არის რა კარგი სტაბილიზაციით გადაღებული. ასევე რა ვიცი, აქვს ტაიმლაპსში გადაღება ეს აჩქარებული ფოტოსურათების და ასე შემდეგ. ასევე აჩვენებს როგორც ხედავთ თუ რამდენი, როგორც ძველ GoPro-ს მოდელებზე ასევე თუ რამდენი საათი შეგიძლია ამ ხარისხით გადაღება და ასე შემდეგ. რა ვიცი, ბევრი მრავალი საინტერესო ფუნქცია აქვს, ხო მე არ დავიწყებ ამის თითო-თითო ყველაფრის განხილვას. ეხლა კი ეს ნახეთ, შეგიძლიათ ასევე სხვა GoPro-ებისგან განსხვავებით წინა კამერა ნახოთ, ეს ჩართოთ უბრალოდ წინა კამერა და თქვენ თავს ოდესაც უღებთ ან რაღაც უკვე ის იცით რა, აი ხედავთ მაგალითად ეხა მე იმით ვიღებ ამ შემთხვევაში რა ქვია ამ ჩემი Galaxy-ით და აი ხედავთ აი როგორ აჩვენებს მაგალითად აი ასე და ხედავთ თქვენ თავს თუ რა რაკურსით იღებთ და რას უღებთ, რომ ბრმად არ იღებდეთ. აქაც წინაც ჩვეულებრივად აჩვენებს ყველაფერს აბსოლუტურად, თუ რამდენი საათია დარჩენილი, რა ხარისხი გიყენიათ გადაღების და ასე შემდეგ. მოკლედ რო ვთქვა ეხა რო შევაჯამო უცებ, გადაღების ხარისხით ძალიან ძალიან კმაყოფილი ვარ და არა ვარ უკმაყოფილო, ნამდვილად იდეალურად იღებს, მაგრამ ჩემთვის აი ძალიან დიდი მინუსი რა ეს კამერის მინუსი არც არის, უბრალოდ თუ არა გაქვს კარგი მონაცემების კომპიუტერი, იმის მინუსია რომ ვერ გადაიტან რა იმას, ვერ გადაიტან კი არა, ვერ დაამონტაჟებ და რთული და სამონტაჟებელი არის, იმიტომ რომ მაღალი ხარისხისა ვიდეოები, მაგრამ ამას ახლა არ ჩაუთვლი კამერას მინუსად. ერთადერთი ცოტა ისეთ მინუსასაც ჩავთვლიდი, GoPro ამბობს რომ გაუზარდეს ელემენტს, მაგალითად თავის ელემენტს ხანგრძლივობა და სიძლიერე, მაგრამ სამწუხაროდ მაინც სწრაფად ჯდება. და რა ვიცი, ფასი რა, ჩემის აზრით ფასი არის ცოტა ისეთი რა. ეს ყველაფერი ხა რაც გაჩვენეთ 550 ევრო დაჭდა რა, ეს AliExpress-თან გამოწერილი რაღაცები, ეს ის ყველაფერი 550 ევრო და 550 ევრო ჩემის აზრით არც თუ ისე ცოტა ფული არის ახლა რა კამერაში, მაგრამ
თუ მაგალითად იმას გავითვალისწინებთ, რომ GoPro 6-ი რამდენი ხნის წინ არის მაგალითად გამოსული და კიდევ თითქმის იგივე ხარისხით იღებს რაც ეს, მაშინ თუ არ დაამტრევ ამ კამერას და არ დალეწავ დიდი ხნის განმავლობაში, უნდა გეყოს და გემსახუროს რა ჩემი საზრით. ამიტომ რა ვიცი რა, მე ვფიქრობ, რომ ცუდი გადაწყვეტილება არ იყო მაინც, რომ ვიყიდე და თან მისი პლუსები, როგორც გითხარით, შეგიძლია აი ძალიან პატარა არის, კომპაქტურია და ყველგან გადაიღოთ, უცებ ჯიბიდან ამოიღებ, ჩართავ გადაღებას და რაღაც საინტერესო ადგილას რო იყო ან რაღაც, ძალიან მოსახერხებლად გადაიღებ ყველაფერს, რომ ტელეფონით რო ყველა არ გიყუროს ეს ის და რაღაცა მსგავსი რაღაცეები. მოკლედ სულ ეს იყო, მე დიდი როგორც გითხარით ამის ახლა ისე პროფესიონალი არავარ და რაღაც, უბრალოდ მინდოდა თქვენთვის მეჩვენებია, ვისაც გაინტერესებთ იმათთვის, თუ რა აღირს გერმანიაში GoPro და რამდენი რაღაც უნდა გქონდეს, რომ შეძლო ამით უბრალოდ გადაღების დაწყება და როგორც ჩემთვის აი ახალბედა ასე დავარქვათ, ახალბედასთვის დაახლოებით ერთი თვეა მაქვს, ჩემი რა ვიცი აზრი ასეთია, რომ ხარისხი იდეალური არის ჩემი აზრით. ეთყობა კიდევაც თვითონ გადაღების ხარისხსაც, რომ გადაგაქვთ კომპიუტერში, შემდეგ შეიძლება მე ხა ჯერჯერობით არა მაქვს მოგვარებული ეს მონტაჟის ამბები, მონტაჟის პროგრამა ამახინჯებს და რაღაც, მაგრამ ხარისხი ნამდვილად კარგი არის. ანუ ვისაც გიყვართ აი ეს ექსტრემალურ სიტუაციებში გადაღება, ანუ ვისაც გჭირდებათ და რაღაც, თუ ფასი ვისაც აწყავს, მე მაგათაც გირჩევდით, რომ შეგეძინათ. ნამდვილად კარგი კამერა არის და ძალიან როგორც ვთქვი, დიდი ხნის განმავლობაში გემსახურებათ, თუ არ დავარდება ზირს, არ დაილეწება და დაიფშნება. მოკლედ ამით დაგემშვიდობებით დღეს ყველას, გისურვებთ წარმატებებს და კარგად ბრძანდებოდეთ.